შევინმე იპყრეს კაცი მის ქალაქისა ხარკისათვის დაბისათვის რამეს უნაყოფო იყო დაბა იგი მისი წყლისა ნაკბულევანებითა და მოვიდა კაცი ვისამე მთავარსარდალისა მის ქალაქისა და ევედრებოდა მას რათა ასესხოს 50 ლიტრა ოქროვი. მოკლედ გასასწრებში ჩავარდა ეს კაცი გადასახადს ვერ იხდის იმიტომ რომ მოსავალი არ მოვიდა იმ წელს რა და ნუ ისა რაღაცა არ ვიცი მაშინაც იყო ალბათ ეს კრედიტები თუ რაღაცა ნასესხები ფული თქონა ყველაფერი დაცილი ვერ იხდის და ვიღაც თავის ახლობელთან მივიდა და 50 ლიტრა ოქრო მასესხეო და იქ შეპირდა ის კაცი ამან წინდი მისცა ესე იგი ორწილად და მას უხადა შეპირდა მიცემა მოკლედ რაღაცა შეითანხმდნენ და შეპირდა რა ეს მაგრამ გავიდა რაღაც დრო და დაუგვიანა მიცემა აღარ იცის რაქნას და მაშინ მივიდა იგი ნავთაყუდელთა მის კურთხეულისა წმინდისა იოანესა რომელსაც ყოველი მიილტიეთ აი ყველა გაჭირებული ამ იოანესთან მივიდა ესეც მივიდა და მოუყვა თავისი გაჭირება და ამან ესეთი რაღაცა უთხრეს შვილო ჩემო 50 ლიტრა ოქრო კი არა ასაცნოს მოგცემ თუ გინდა. ყველაფერი წაიღე რაც გჭირდება. იმიტომ რომ ის კაი წესიერი კაცი იყო. და მისცა. და ამან გაასწორა ეს თავის საქმე, გადაიხადა მოკლედ ეს ვალები და ნუ ამოისუთქა რა. ესე იგი იმ კაცმა ვინც შეპირდა და არ მიცა, ნახა სიზმარში ეს კაცი ეს ვინც ესეთ განსასწრებში იყო და უცნაური სიზმარი ნახა. ეს კაცი არ ეკლესიაში მისული და საკურთხეველთან მიიწანს, დადებს და ასჯერმეც იღებს იქიდან. სხვა ადამიანებიც ესე აკეთებენ და ბოლოს ამასაც უთხრეს, რომ დადევი რა შენი ფული და აიღე 100 წილი. მოკლედ ესე იგი ვერ გააკეთა ამან ეს ვერ გააკეთა და უნდა დაედო ვერ მოახერხა ამის დადება რატომღაც და რაღაც უცნაური სიზმარი და ამასობაში ივანე მოვიდა და ის მიეხმარა დაადებინა და აღებინა 100 წილი. და ვერ გაიგო ეს სიზმარი რას ნიშნავდა. და დაუძახა ისევ იმ ადამიანს მიხვდა რომ რაღაც იმ ფულთან არის დაკავშირებული და უთხრა რომ მოგცემო გინდაო იმ 50 ლიტრა ოქროსო და ამოთხრა არა გისწრო შენ მამართავო და მიიღო მადლი შენი ანუ ეს მადლი რომელიც ამას უნდა მიიღო იოანემ მიიღო ხოლო რაჟამს განაგზო ჩემზე და ვაიძუნა მას მოვტოვა რამც იგიას ნაფსი ყოველი შეწევნისა და განიმარჯვე საქმე ჩემი და ვითარ ესმე ესე კაცამოს რომელს იგი ჩვენება ეხლა განიჟღა და თქვა კეთილად თუ ვითარ მე მიგისწრო და მიიღო მადლი შენი ჭეშმარიტად მომისწრო ვინაერს მისა რომ შემძლებელი იყოს კეთილისა საქმისა ადროებდეს და ესე იგი აი არ უნდა დააგვიანო მოკლედ კეთილი საქმის გაკეთება ამ კაცმა გააკეთა ესეთი დასკვნა